شوی، پری چه می شوی، دوزی شوی، گینا اوزی چه می شوی، چهله سی تپس نمی ده دوگه کسی شوی، پری شوی پر چه می تسلی شوی زیده چیم گوگو سورچه و پریزنس گویت خیلی پری کد مم خیده میت خره شوی شلک شوی تو نز تویتو ناری سکیرا چه می ایزو سری تاگو شو مگاتم شیع چیرا مودی بورا مودی رامه ارتی کاینا წარმოიდგინეთ, მეგობრებთან ერთად კაფეში შეხედართ ახალ ნაყიდ მანქანაზე საუბრობთ და 10000 ლარიან სანომრე ნიშანს გჩუქნიან. შესაძლოა ზოგისთვის წარმოდგენაც რთული იყოს, თუმცა ზუსტად ასე. თუ ქუჩაში მასტერის ნომრით მოსიარულე ავტომობილი დაინახეთ, საჭესთან აუცილებლად რეპერი მასტერი დაგხვდებათ ირაკლი ფირცხალავას საჩუქრით. ძალიან ბუნებრივად მოხდა ეს ყველაფერი, ანუ ვიჯექით კაფეში მე ირაკლი და ჩვენი სამეგობრო, ეს მანქანა მაშინ მოდიოდა ჯერ კიდე გზაში. ახალი ნაყიდი მქონდა და რა თქმა უნდა გამბაჟების მერე უნდა ამეღო ახალი ნომერი, ის ძველი ნომერი PAO002, რომელიც ალბათ ყველა მიცოდა გამომდინარე იქიდან, რომ ბევრ სიმღერაში მქონდა ნახსენები, უნდა შემეცვალა, იმიტომ რომ ახალი კანონმდებლობით როგორც ის სხვა ფორმატის ნომერი უნდა ამეღო და ირაკლი მითხრა, რომ მოდი მასტერის ნომერს ხო არ აიღებს, მე ვუთხარი ამ მასტერი მინდა, მაგრამ სად არის, ეგეთი ვიყავი და აი მაგ დროს მითხრა, რომ მოდი მე შენ მეგობრულად აი გაკეთებ ამ საჩუქარსო და ეს ძვირფასი საჩუქარი, რასაც ქვია მასტერის ნომერი, თვითონ გამიკეთე და დიდი მადლობა მას ამისთვის. როგორც რეპერი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, უფრო მეტად ბრთხილი და მორიდებული მძღოლი გახდა. გარდა ამისა ამბობს, რომ არა რეპერი მსგავსი ტიპის ნომრით სიარული არ მოუნდებოდა. ბიზნესმენი რო ვიყო ხო, რაღაც ჩემ ბიზნესი რომ მქონდეს, ან სხვა ამპულაში რო ვიყო, რო არ ვიყო რეპერი, აი საკუთარი სახელის დაწერა მგონია რომ არ მომინდებოდა. ნახდათ არ მომინდებოდა. შეიძლება კომპანიის სახელი დამეწერა, ან რაღაც, მაგრამ აი გიორგი რომ იმეწერა და რაღაც ეგეთი ტიპი არ ვარ მართლა, მაგრამ ნახან ესეთ საჩუქარი შემოთავაზეს უარი არ ვთქვი და ძალიან მიხარია მართ. სამომავლო გეგმები ასეთია. რეპერი მალე დაასრულებს ალბომზე მუშაობას. ამასთან ერთად კი ბათუმში ირაკლი ფირცხალავასთან ერთად ახალ კლიპს გადაიღებს. პარალელურად მომღერალ ნათია დუმბაძესთან ერთად დუეტზე მუშაობს. რაც შეეხება კითხვას, ვიხილავთ თუ არა მასტერის ახალ მანქანას მის მომდევნო კლიპში ჯერჯერობით უცნობია, თუმცა როგორც ის აღნიშნავს, მისი შემოქმედება მის ცხოვრებასთან ახლოს არის. შესაბამისად, შესაძლოა მსმენელმა სულ მალე კლიპში რეპერის ახალი მანქანა სანომრე ნიშნით მასტერი იხილოს.